ხალხები ნინოწმინდიდან, ახალქალაქიდან, წალკიდან და ახალციხიდან დღეს წალკაში ყალბი ინფორმაციის წინააღმდეგ საზაფხულო სწავლებისთვის შეიკრიბნენ. Სწავლება ტოქტივის ორგანიზებით მიმდინარეობს. Სოფიოში არასწორი ინფორმაციის გავრცელების სხვადასხვა ხერხი არსებობს. Ხელოვნური ინტელექტის განვითარებასთან ერთად კი სწორი ინფორმაციის გამიჯვნა ყალბისგან კიდევ უფრო გართულდა. Როგორ გამოვავლინოთ ტყუილი და რა ხერხი არსებობს ამისთვის? Მულტიეთნიკურ საზაფხულო სკოლაში ახალგაზრდები ამონარებს დაეუფლებიან. Ყალბი ინფორმაციის კვლევის საფუძველზე გამოკვეთილი ტენდენციების, მათი მხელის ხერხების შესახებ სწავლების მონაწილეებს ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის უფროსი მკვლევარი ნატალი მემსაძეა. სწავლების ფარგლებში საზაფხულო სკოლის წევრებს ასევე წარედგინათ მობილური აპლიკაცია საგანმანათლებლო გასართობი ხელსაწყო ფაქტ-ფეიკი. Პროექტის დასრულების შემდეგ მონაწილეებს შესაძლებლობა აქვთ დეზინფორმაციის გამოვლენის და მხელის მიმართულებით ტოქტივის გუნდთან თანამშრომლობა განაგრძო. პროექტის მხარდამჭერია კავკასიის უნივერსიტეტი, რომელიც აქტივობას ამერიკის საელჩოს მხარდაჭერილი პროექტის ფარგლებში. დღეს დავიწყეთ მულტიეთნიკური საზაფხულო სკოლა დეზინფორმაციის წინააღმდეგ. ეს სკოლა იმსახურება იმას, რომ ეთნიკური მოსახლეობით დასახლებულ რეგიონებში ახალგაზრდებს გავაცნოთ ისე ხერხები, რითაც მათ შეუძლიათ დეზინფორმაციის გადამოწმება მათსავე რეგიონში. როგორც ვიცით, ადგილზე ძალიან ბევრი დეზინფორმაცია ვრცელდება, ამიტომ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია ახალგაზრდების იმუნარებით აღჭურვა, რაც მათ დაეხმარებათ ყალბი და რეალური ამბის გარჩევაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ჩვენი ეს პროექტი. გვყავს მონაწილეები 4 სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან და ისინი ტრენინგის საზაფხულო სკოლის დასასრულს მოამზადებენ მასალებს მათსავე რეგიონში არსებული დეზინფორმაციის შესახებ, გადაამოწმებენ თავად და შემდეგ ჩვენ ამ ყველაფერს გამოვიყენებთ ჩვენს პლატფორმაში და მათ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი ძალები თვე გადამოწმებული ყალბი ამბავი იხილონ ჩვენს აპლიკაციაში, რომელიც სად ქვია ფაქტორ ფეიკ. მას შემდეგ, რაც ჯონ კირბიმ თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს სპიკერმა კიდევ ერთხელ გამოხატა შეშფოთება რუსეთს და ჩრდილოეთ კორეას შორის მზარდი სამხედრო თანამშრომლობის შესახებ, სულ რამდენიმე დღეში ცნობილი ხდება, რომ ორი ქვეყნის ლიდერებს შორის უმაღლესი დონის შეხვედრა იგეგმება. ნიუ-იორკ ტაიმსის სარწმუნო წყაროებზე დაყრდნობით იუწყება, რომ კიმ ჩენ ინი ვლადივოსტოკში მიემგზავრება და იქ ვლადიმირ პუტინს შეხვდება. Moskova Pchenians Ukrainashi sabzolvelat cheyaragebis taobaze dakhmarebistvis imitom mimarta rom iaragi chinetisgan ver miigo. Ambobs ert-erti tsamqvani eksperti Chatham House-shi saertashorso usaptkhoebis programis khamzvaneli Patricia Luisi. China has so far not provided actual weapons. ჩინეთმა აქამდე რუსეთს მხოლოდ ორმაგი გამოყენების ტექნოლოგია მიყიდა და არა უშუალოდ საბრძოლო იარაღი. ვფიქრობ, ეს საკუთრივ ჩინეთის საგარეო პოლიტიკას უკავშირდება. პეკინს სურს გარკვევით თქვას, რომ ის მშვიდობის მხარესაა. ჩინეთი დასავლეთს უკრაინის შეიარაღებისთვის აკრიტიკებს და ჯერჯერობით რუსეთს შეიარაღებას არ აწუდის. რუსეთი ჩრდილოეთ კორეასთან ერთად ერთობლივ სამხედრო წვრთნასაც გეგმავს. ცოტა ხნის წინ ფხენიანში რუსეთის თავდაცვის მინისტრი სერგეი შოიგუ იმყოფებოდა, რათა ის იარაღის და ამუნიციის კრემლისთვის მიყიდვაში დაერწმუნებინა. Kim Jong-un-ი პოლიტიკური მოტივაციით რუსეთისგან ეკონომიკური დახმარების მიღება შეეცდება, თუმცა მას უფრო სურს ისეთი შრაბეჭდილება შექმნას, რომ რუსეთისგან ძლიერი ზურგი აქვს. ამის ხაზგასმა აინტერესებს. ფხენიანისთვის ეს მოგების კარგი წყაროცაა, მაგრამ მაინც მათთვის ყველაფერი უფრო პოლიტიკური სანახაობაა. Kim Jong-un-ისთვის ეს უცხოეთში პირველი ვიზიტი იქნება პანდემიის სამწლიანი პაუზის შემდეგ. ვარაუდობენ, რომ ის რუსეთში ბრონირებული მატარებლით ჩავა. Რუსეთი უმაღლესი დონის შეხვედრის თაობაზე კომენტარს არ აკეთებს. ვერაფერს გეტყვით, ამ საკითხზე სათქმელი არაფერი მაქვს. უთხრა 5 სექტემბერს კრემლის პრესსპიკერმა დმიტრი პესკოვმა ჟურნალისტებს. It won't be straight away, certainly. შეხვედრას შედეგი უმალვე არ მოხვდება, დრო დასჭირდება. როგორც იცით, შემოდგომა მოდის, ადგილზე ამინდი გაფუჭდება, ომი სავარაუდოდ შენელდება, განსაკუთრებით ზამთრის წინ. ასე რომ შემდეგი თვე სექტემბერი, სადღაც ოქტომბრის შუა რიცხვებამდე კონტრიერიშისთვის კრიტიკული მნიშვნელობის იქნება. რუსეთი შეეცდება ფრონტის ხაზები განამტკიცოს, რასაც ის ზოგან აშკარად ვერ ახერხებს, განსაკუთრებით სამხრეთისკენ. შეიძლება რუსეთისთვის ეს შეხვედრა დაგვიანებულიც კი იყოს. The counter-offensive.
დასავლეთში ვარაუდობენ, რომ უმაღლეს შეხვედრაზე მხარეები რუსეთისთვის საარტილერიო ჭურვების და ასევე ტანკსაწინააღმდეგო შეიარაღების მიწოდებაზე ისაუბრებენ. მოსკოვი ფხენიან სანაცვლოდ სატელიტებისთვის და ბირთვული წყალქვეშა ნავებისთვის საჭირო ტექნოლოგიებს მიაწვდის. I think it says a lot. თავისთავად, ეს ფაქტი ბევრის ხმელია რუსეთზე, რომელსაც თავდაცვითი შესაძლებლობების გასაძლიერებლად უწევს ისეთ ქვეყანას მიმართოს, როგორიცაა ჩრდილოეთ კორეა. თანაც ომისთვის, რომლის დასრულებასაც ის ერთ კვირაში ელოდა, ჩრდილოეთ კორეა კი ამისთვის საერთაშორისო საზოგადოების წინაშე საფასურს გადაიხდის. შეერთებულმა შტატებმა ცოტა ხნის წინ სანქციები დაუწესა სამ იურიდიულ ერთეულს, რომლებსაც ვაშინგტონი რუსეთს და ჩრდილოეთ კორეას შორის იარაღით ვაჭრობაში ადანაშაულებს. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.